Ერთად რესპუბლიკელები წავიდნენ, მაგრამ ამბობენ, რომ ოპოზიციაში არა. გავარკვიოთ სად. რესპუბლიკელი დავით ბერძენიშვილია პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. სამომშვიდობისა, ბატონ დავით, მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ცალკე მიდიხართ კონკურენციის რეჟიმში, მაგრამ არა ოპოზიციაში. შეგიძლიათ განგვიმარტოთ, რა სივრცეა, რა პოლიტიკური სივრცეა ეს, სადაც მიდიხართ? მოგესალმებით. მივდივართ ევროპაში. Demokratik სამყაროში, დემოკრატიულ ინსტიტუტებს და პროცედურებს ვამკვიდრებთ. Დღეს 31 მარტია, 25 წლის წინ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურმა უმრავლესობამ 9000-მა მიიღო მონაწილეობა რეფერენდუმში და მონაწილეთა ასევე დაახლოებით 9000-მა 98%-მა ხმა მისცა საქართველოს ევროპულ არჩევანს, ანუ საქართველოს დამოუკიდებლობას. Ჩვენ წარსულში დავტოვეთ საბჭოთა, პოსტსაბჭოთა რეჟიმი და აი 25 წლის განმავლობაში ჭრიალ-ჭრიალით, ხანწარმატებით, ხანშეფერხებით მივდივართ სწორედ იქ, იმ სამყაროში, საიდანაც ვართ ჩვენ და სადაც არის ჩვენი ადგილი. მე ამ თემაზე საუბრით ვიწყებ სწორედ იმიტომ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღი დღეს პოსტსაბჭოთა საქართველოს ისტორიაში არის 31 მარტი, რომლის საფუძველზეც 9 აპრილს მე ვიყავი ხელმომწერებს შორის საქართველოს უზენაესმა საბჭომ ქართველი ხალხის ნება აქცია საქართველოს დამოუკიდებლობის აქტად. ჩვენ იქ მივდივართ დემოკრატიული ევროპული სისტემისაკენ. ევროპაში თქვენ ვერ დამისახელებთ საშუალო და მცირე ქვეყანას ვერც ერთს გამონაკლისის გარეშე, სადაც 6-7-8 პარტია არ იყოს პარლამენტში. ევროპაში 1-2 გამონაკლისის გარდა ვერ დამისახელებთ ქვეყანას, სადაც პოლიტიკური ანაბანა არ იყოს კოალიციები. Თქვენ ვერ დამისახელებთ ვერც ერთ ქვეყანას, ვერც სკანდინავიაში, ვერც ბალტიაში, ვერც ბალკანეთში, ვერც ბენილუქსში, ვერც ავსტრიაში, ვერსად ევროპულ სახელმწიფოებში, სადაც არჩევნებამდე კოალიციები, კოალიციებში შემავალი პოლიტიკური პარტიები თავრობიდან გარბოდნენ და ვინმე რჩებოდეს ერთი და სხვები ოპოზიციაში უდგებოდნენ არჩევნებამდე. ამიტომ ძალიან არაკვალიფიციურია საუბარი იმაზე, რომ როგორ შეიძლება კოალიცია და ჩვენი მთავრობა ორპარტიული კოალიცია არის. ჩვენი კოალიცია პარლამენტში ხუთპარტიულია, მთავრობაზე ვილაპარაკოთ მეცილად. შეუძლებელია ორპარტიულ კოალიციაში კოალიციური აი ამ ერთობის ლიდერმა, მთავრობის მეთაურმა არ იცოდეს რა ურთიერთობები უნდა კონდეს მას მის პარტნიორი პარტიის მინისტრებთან. ამიტომ ჩვენ არ ვიცით რამდენ ხანს და როგორ გაგრძელდება ქართულ ოცნებასა და რესპუბლიკურ პარტიას შორის აი ეს სათანამშრომლო კონკურენციის ფორმატი, მაგრამ ჩვენ რომ პასუხისმგებლიანი პოლიტიკური ძალა ვართ, დემოკრატიულად, ევროპულად ვიქცევით, სკანდინავიურად, ბალტიურად, ჰოლანდიურად, ბელგიურად, გერმანულად, დიდი ქვეყანა, პატარა ქვეყანა, ყველგან კოალიციებია. ვინც ამაზე საუბრობს, რომ ეს უცნაურია და გაუგებარია, ან არ იცის და ეს ისეთი პოლიტიკური ანაბანა, რომ მისი არ ცოდნა დეპუტატს არ ეპატიება, ან შეგნებულად ტყუის. ამიტომ ვითარება არის სწორედ ასეთ. ჩვენ მივიღეთ პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილება. რესპუბლიკური პარტია საქართველოს დამოუკიდებლობის რეფერენდუმის 25 წლის თავზე იღებს დამოუკიდებელ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, აშღერებს ამ დამოუკიდებელ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, რომ ჩვენ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე წავდგებით დამოუკიდებელი პოლიტიკური ძალის სტატუსით. მე ვეთანხმები საქართველოს პრეზიდენტს, რომელმაც სწორად დაინახა ის, რასაც მისი პარლამენტში ყოფნისას ვერ ვეუბნები, როცა ფრაქციის სახელით გამოვდივარ. სწორია და კარგია, მარტომ არ ვეუბნები ამას, რომ ორპარტიული, ორპოლუსიანი დაპირისპირება კომუნისტებსა და მგვალმაგიდას, აღორძინებასა და მოქალაქეთა კავშირს, ნაციონალურ მოძრაობასა და აღორძინება მოქალაქეთა კავშირს, ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის თავდება. მიზინა ივანიშვილმა შექმნა მრავალპარტიული პოლუსი 2011 წელს,
Naul partiyeli polisiden çoğun müdüvert mi? Naul partiyeli lobisken, kuti, eksi, şvidi, konkurentin arayani politikuri subyekti, ikneba, oriyata storme etsiliz. Sa parlamento arçen ebistviz, de Respublikuri partiyeli ikneba ertetit samkvani konkurentin arayani subyekti. Ama stanave, çoğun moupovet informatsiya, ehlave, çoğun partneriyorebs, koalitsiyaşi, rom, kartuli otsnebats, партия картулёцებას და მოუკიდებლად აპირებს კენჩისხას არჩევნებში ჩვენ რეცოლებსაც კონსერვატორებსაც ფორუმსაც გავაგებიეთ ნო მათაც მოუწევთ და მოუკიდებელი მზადება მე მგონი ეს კარგია მადლობის მეტი რა გვეთქვის ბატონ დავით იდილიისგან პოლიტიკური იდილიისგან მაინც არ მომხდარა თქვენი გაყრა ქართულოცნებასთან ხომ ასე გამოდის მე მაინტერესებს რა იყო წყალგამყოფი და რა როლი ჰქონდა პროცესს რომელიც თქვენ თქვენს დღევანდელ განცხადებაში აღწერეთ რამდენიმე ფრაზაში ოკუპანტი ქვეყნის ადგილობრივი სტალინელების ანტინატოელების და ვიდეო შანტაჟისტების კოორდინირებული და დამთხოული ულტიმატუმები რა როლი ჰქონდა აი ამ გაყრის პროცესში აი ამ ჩამონათვალს Titeul samçamonatlısgan konda tavisi roli da funksiya. Ve ara ertkhel mitkvam sam samçelitsa dakhevis ganmalobashi, rats geixplebashi var da mamde ertisis ganmalobashi, rats zalyan mzime pirobebshi viqavit opozitsiashi, da vemzadebodit 2012 წლის ოქტომბრის არჩევნებში გამარჯვებისთვის, ჩვენ კოალიციიდან წასვლას არ ვაპირებთ. Ჩვენ რესპუბლიკელები ვართ კოალიციაში და ვიქნებით და ვერც ვერავინ გაგვაგდებს აქედან. Ჩვენ არ წავედით კოალიციიდან და ჩვენ სასარგებლონი ვართ კოალიციაში აი ამ რამდენიმე თვის განმავლობაში, იმიტომ რომ სხვანაირად ქვეყანაში ევროატლანტიკური არჩევანი, მისი რეალიზება, გარკვეულ პრობლემებს შექმნა, იმიტომ კი არა რომ მარტო რესპუბლიკელები ვართ, აი ამ მატარებლები, ოპოზიციაში, ხელისუფლებაში შეთანხმება ერთი ორი გამონაკლისის გარდა რომ ევროატლანტიკური არის პოლიტიკური ვექტორი საქართველოში ყველა პოლიტიკური ძალა ახალზე მაინც ამას აცხადებს ქართული ოცნება მithumetes ასეთ ვითარებაში როდესაც ჩვენი პასუხისმგებლობის ზონა თავდაცვის სამინისტრო და ნატოსთან ურთიერთობის საკითხებს საგარეო პოლიტიკური ასპექტებსაც თინათინხი დაშელი ძალიან მნიშვნელოვნად აქტიურად ეხმიანება და მუშაობს ამ მიმართულებით. როცა ჩვენი პასუხისმგებლობის ზონა პარლამენტში ევროინტეგრაციის კომიტეტის და ლევან ბერძენიშვილი ძალიან აქტიურად მუშაობს ასოცირების ხელშეკრულების იმპლემენტაციაზე და ახლა ვიზა ლიბერალიზაციის საკითხებზე. როცა პარლამენტის თავმჯდომარე რესპუბლიკელია და დავით უსუფაშვილი ბუნებრივია საქართველოს სახელმწიფოს წარმოადგენს ასევე რესპუბლიკურ პარტიას წარმოადგენს შესაბამის თანამდებობის პირებთან, ორგანიზაციებთან, როდესაც რესპუბლიკური პარტია, რომელიც არის ევროპელი და მსოფლიო ლიბერალების ოჯახის უფასოვანი წევრი და მაისის ბოლოს უზარმაზარი ფორუმი ტარდება მსოფლიო ლიბერალების საქართველოში თბილისში, სწორედ ჩვენი თანხმობით, მონაწილეობით, ერთგვარად ინიციატივითაც ასეთ ვითარებაში ამ საერთაშორისო კავშირებში საქართველოს სახელმწიფოს ინტერესებს იცავს რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე და ყველა ის ადამიანი, ვინც მონაწილეობს აი ამ კონტაქტებში. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ჩვენი ეს შესაძლებლობები მოვახმაროთ ქვეყანაში სტაბილურად ევროატლანტიკური კურსის გაღრმავებას და გაძლიერებას. ბატონ დავით, თქვენ ახლა ახსენეთ თინათინ ხიდაშელი, დავით უსუფაშვილი, მათი პოლიტიკური ველი, სადაც მათ მეტი პასუხისმგებლობა აკისრიათ, ვიდრე მხოლოდ რესპუბლიკური პარტიის წევრებს. თქვენ ამბობთ, რომ უნდა გასაგებია თქვენი პოზიცია, რომ ამ პასუხისმგებლობის ტვირთვას აპირებთ არჩევნებამდე. თუმცა როგორ ფიქრობთ, ოცნება მოინდომებს ამას? მოინდომებს, რომ თქვენ წინას არჩევნოთ გეკავოთ ეს პოზიციები? დღეს უკვე ითქვა მაგალითად ერთ-ერთმა დეპუტატმა ოცნებიდან, თქვა, რომ თუ კი უსუფაშვილი ვიწრო პარტიული ინტერესების გატარებას დაიწყებს, როგორც ავირჩიეთ, ისე გადავირჩევთ. უკვე არის გზავნილები თქვენი მისამართი. ვინ თქვა ეს? ეს თქვა ნუკრი ქანთარია. ეს თქვა ნუკრი ქანთარია მაგალითად, ეს კონკრეტული ფრაზა. მე მაინტერესებს რამდენად ჰართ მზად იმისთვის, რომ იგი თვითონ რომ მიბრძანდით თუ კი წახვედით ბოლომდე.
Veran vesat ver miqvititebs, chven titon sazro, chven politikes ritsesi da chven maksimalo stilot to zalyan korrektuli ipos chveni urtiertobebi. Kartul ocnebas khaws anonsirebuli lideri kvetnis premier ministri. Kvetnis premier ministrma Georgi Kvirikashvilma, kartuli ocnebis momavalma liderma yuridiulat de facto liderma dges განაცხადა პარლამენტის თავმჯდომარესთან დავით უსუფაშვილთან ერთად მთელი საქართველოს გასაგონად, რომ ის მოსურნეა, მოწადინებულია, რომ რესპუბლიკელებმა მინისტრებმა გააგრძელონ მუშაობა მის კაბინეტში პარლამენტის მიერ დამტკიცებული სამთავრობო პროგრამის ფარგლებში გიორგი კვირიკაშვილის ხელმძღვანელობით. ნუკრი ქანთარიას ან ნებისმიერ სხვა დეპუტატს ქართული ოცნებიდან თუ კომუნიკაციის პრობლემა აქვს საკუთარ ლიდერთან, ეს არის მათი პრობლემა. ამასთანავე ჩვენ სწორედ ამას ვუსვამდით ხაზს, თუ განახლებულა იქნება სერიოზული, აი უახლოეს ხანებში დაახლოებით ერთ თვეში ყრილობა უნდა ქონდეს ქართულ ოცნებას, თუ განახლდება ქართული ოცნება, თუ კვირიკაშვილი რეალური განმაახლებელი და რეალური ლიდერი, რეალური მოდერნიზატორი აღმოჩნდება ქართული ოცნების, ეს ხელს შეუწყობს რესპუბლიკური პარტიის და ქართული ოცნების უკეთ თანამშრომლობას. თუ ცალკეული დეპუტატები, რომლებიც ხან სტალინის სურათებით ემუქრებიან საქართველოს, ხან რაღაცა სულიად გაუგებარ საკითხებზე საუბრობენ, ანტიევროპულ, ანტიდასავლურ, პრორუსულ რაღაცა სენტენციებს გამოხატავენ, თუ ისინი იქნებიან პარტია ქართული ოცნების წამყვანი სახეები, მაშინ ვერ შეძლებია გიორგი კვირიკაშვილს ამ პარტიის განახლება. ამაზეა დამოკიდებული, როგორი იქნება პარტია ქართული ოცნება. ჩვენ გულშემატკივრობთ კვირიკაშვილს, რეფორმატორულ ძალებს ქართულ ოცნებაში, მაგრამ ჩვენ არ ვიცით მათი შესაძლებლობები როგორი იქნება. ამასთანავე ყველაფერი არის თვლით. Რა თქმა უნდა, ახლა კოალიციაში საქართველოში კი არა ძალიან ესეთი რაფინირებულ ევროპულ პოლიტიკურ სისტემებშიც კი არ არის ყველაფერი ძალიან ჰარმონიული და თბილი, მაგრამ არის ჩვეულებრივი პოლიტიკური წესები. რამდენიმე თვის განმავლობაში ჩვენ ვეცდებით შევასრულოთ ჩვენი პასუხისმგებლობა მთავრობაში, ჩვენ რესპუბლიკელ წევრებს ნაკლებად მოუწევთ, მინიმიზებული იქნება მათი მხრიდან პოლიტიკური პოზიციების ფიქსირება, ისინი საკუთარი უცხებების ხელმძღვანელები არიან ეკუპირველ სკოლისა, ხოლო რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკურ პოზიციებს გამოხატავს პარლამენტში რესპუბლიკელების ფრაქცია და საკრებულოებში ჩვენი ფრაქციები წარმომადგენლობს. ერთსაც დავამატებ, ყველა ის საკითხი, ერთსაც დავამატებ და ახლა ყველა ის საკითხი, რომელიც მოითხოვს მაღალ ფორუმს, ანუ 76 მეთხმას, იქნება ეს ორგანული კანონი, თუ იქნება ეს რაიმე საკადრო გადაწყვეტილება რესპუბლიკელების გარეშე, პრინციპში რაიმე განსაკუთრებული მობილიზების გამონაკლისების შემთხვევის გარეშე, არის შეუძლებელი. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით რეფორმატორული კანონმდებლობა, ჩვენი 10 დეპუტატის ხმა კარგად გამოვიყენოთ იმისთვის, რომ საერთო სასამართლოების კანონი იქნება, მივიღოთ უფრო რეფორმატორული ვერსია, ვიდრე შესაძლოა შემოგთავაზონ, ან უკვე შემოთავაზებულია ამა თუ იმ ჯგუფის მიერ. ბატონ დავით, 6 არჩევნებამდე დარჩენილი, აი მე მაინტერესებს ასეთი რამ, ძალიან ცოტა დროა მობილიზაციისთვის. პოლიტიკურ პარტიას თქვენსას გასაგებია, რომ გააჩნია ისტორია და ახლა არ აპირებს არჩევნებისთვის პირველად თავი გააცნოს თავის ამომრჩეველს, მაგრამ საარჩევნო მობილიზაცია მაინც რჩებოდა შთაბეჭდილება, რომ თქვენ ოცნების კოალიციის ფარგლებში ქონდათ დაგეგმილი და ასეთი იყო თქვენი მოლოდინი და შესაძლოა თქვენი მამომრჩევლისაც, რომელიც ოცნებას თქვენს გამოვთქვათ, აძლევდა ხმას. მე მაინტერესებს ასეთი რამ, ხომ არ დაგაგვიანდათ გამოსვლა, თუ კი ამას აპირებდით, და აი რა ნიშაა თქვენთვის ახლა დარჩენილი? თავისუფალმა დემოკრატებმა უკვე მოახდინეს რაღაცნაირად იდენტიფიცირება საკუთარი თავის ოპოზიციასთან იმ ნიშაში დაახლოებით, სადაც თქვენ აპირებთ ოპერირებას, სად აპირებთ დამაგრებას, ასე ვთქვათ, და რა იქნება თქვენი გზავნილები წინა საარჩევნოდ? ასეთი დილემების წინაშე საკუთარი თავის პატივცემელი კვალიფიციური პოლიტიკური პარტია ყოველთვის დგას.
2014 წლის თვითმართველობის არჩევნების შემდეგ, რომელიც უხარვეზოდ არ ჩატარებულა, შიდა კოალიციურ ურთიერთობებს გულისხმობ, რესპუბლიკური პარტია იყო ძალიან კაფიოთ მომთხოვნი, ჯერ შიგნით კოალიციაში, შემდეგ საჯაროთაც ეს განვაცხადეთ, კოალიციის გადახალისების, ინსტიტუციონალიზაციის, დეპერსონალიზაციის, დემოკრატიული რეფორმების და ჩვენ ნაწილობრივ ეს გამოგვივიდა, გულისხმობ უსაფრთხოების სამსახურის კანონს, ODR-ის კანონმდებლობიდან გაგდებას, თუმცა ფაქტობრივად თუ არ არის გაგდებული და ამას ბოლომდე უნდა მივყვეთ, პროკურატურის კანონში ცვლილებებს, ნაწილობრივ გამოვიდა, ნაწილობრივ არა, მაგრამ დემოკრატიული მოდერნიზაციისკენ ნაბიჯები გადაიდგა, სხვადასხვა მიმართულებით, მოსმოების კანონს ჩვენი ალტერნატივა ჰქონდა, მოგეხსენებათ, გახსოვთ კარგად, და ვთვლით, რომ ჩვენ მართლები ვიყავით და რაც პარლამენტმა მიიღო, ის არ არის ოპტიმალური ფორმა, ასე რომ ჩვენ ამ პოზიციებს ვაფიქსირებდით, გაცილებით უფრო მკაფიოდ, ვიდრე მაშინ კოალიციაში მყოფი ნებისმიერი პოლიტიკური ძალა, ნებისმიერი თავისუფალი დემოკრატების ჩათვლით. ამის შემდეგ, როცა თავისუფალი დემოკრატები წავიდნენ ოპოზიციაში, რესპუბლიკელების პასუხისმგებლობა კოალიციაში განსაკუთრებით უსაფრთხოების და საგარეო მიმართულებით, ასევე შიდა დემოკრატიული მიმართულებით გაიზარდა და ეს ბუნებრივია და ეს გასაგები პროცესი არის. ჩვენ თავი გავართვით ამას. მე გეტყვით, რომ 2015 წლის მაისში, დასაწყისში, როდესაც მთავრობას დაჭირდა ნდობის მოპოვება, ჩვენ ბუნებრივია შეგვეძლო სხვა გადაწყვეტილება მიგვეღო, მაგრამ ჩვენ ვამჯობინეთ, ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიგვეღო და თავდაცვის მინისტრად ჩვენ რესპუბლიკელებმა შევთავაზეთ და ძალიან კაფიოთ შევთავაზეთ სწორედ თინათი ხიდაშელის კანდიდატურა. თინათი ხიდაშელს ვერც კარასინი მოერევა, ვერც ვინმე სტალინელი, ნორჩი თუ მოციფული ასაკის და რესპუბლიკურ პარტიას ვერ მოგვერევიან ამ თვალსაზრისით და ყველა გავიდეთ სალსალკე არჩევნებზე. ხო იძახნენ მაგრები ვართო? აი ჩვენ გავდივართ არჩევნებზე. აი ბატონო, მიკნებიან დაბნეულები ნუ. ცოტა დრო გრჩება, ამიტომ მინდა მოვასწრო კიდევ რამდენიმე საკითხი, რაც თქვენთან მაქვს. ასე ვთქვათ, გასარკვე ახლა რაც თქვენ თქვით, ნორჩი სტალინელები, მოწიფულები თუ ასე შემდეგ. მაინც თქვენ ერთხელ რომ თქვით ორკესტრირებული კამპანია რესპუბლიკელთა წინააღმდეგ, შეგიძლიათ თქვათ, რომ მათი პერსპექტივიდან თქვენ ამ წუთში დამარცხებულ პოზიციაში ხართ? Перекид. დამარცხებული ისინი არიან, რომლებიც აბსოლუტურად მოულოდნელად და მოუმზადებლად მათთვის აღმოჩნდნენ პოლიტიკურ აფსაიდში. Პოლიტიკურ აფსაიდში. ასე რომ რესპუბლიკური პარტია ყოველთვის მუდმივად მზადყოფნის პერიოდშია. ჩვენ კოალიციაში ვარ და ვრჩებით და ჩვენს პასუხისმგებლობას ორ პარტიულ მთავრობაში ვაგრძელებ, მრავალპარტიულ პარლამენტშიც ვაგრძელებ და რაც შეეხება იმათ, ვისთვისაც ძალიან მოულოდნელი იყო, რომ თურმე შეიძლება დამოუკიდებლად მოუხდეთ არჩევნებში მონაწილეობა, იმათ თავად იფიქრონ და სხვათა შორის აი ახლა ბუნებრივია, მე ეს ვთქვი, სანამ პროკურატურა ითხოვდა, რომ იქ არავითარი კანონდარღვევა არ ყოფილა თანამდებობის პირების მიერ საგარეჯო არჩევნებთან დაკავშირებით, აი ახლა რა შვება ცილისწამებელი გოგი თოფაძე? აი ახლა უკვე ჩვენ ვითხოვთ პასუხებს. აი პროკურატურის დასკვნის მერე დანაშაულის დამბრალებელი გოგი თოფაძე და კოალიციის ის წარმომადგენლები, რომლებიც თვლიან, რომ ცესკო, სასამართლო, პროკურატურა, ყველა რომ ერთი და იგივეს ამბობს, რომ ამოიწურა ყველანაირი შესაძლებლობა ეჩვის ქვეშ დააყენო კანონიერება საგარეჯოში ჩატარებული არჩევნების, პასუხს მოთხოვს გოგი თოფაძეს, ამაზეც იქნება დამოკიდებული. აქ პერსონალურად თოფაძეზე არა ლაპარაკი, აქ ლაპარაკია სტალინელობაზე, აქ ლაპარაკია ანტინატოელობაზე, აქ ლაპარაკია ანტიდასავლურობაზე კოალიცია ქართული ოცნების ცალკეულ სეგმენტში. იქნება ეს თოფაძე თუ იქნება ეს პარტია ქართულ ოცნებაში ცალკეული დეპუტატები, ამას უყურებ ჩვენ, ამაზე იქნება დამოკიდებული კვირიკა
Ჯანიკაშვილის განახლებულოცნებასთან უკეთვითანამშრომლებთ, თუ ვერ შეძლებს განახლებას, გული დაგვწყდება. ბატონ დავით, ბოლო კითხვა, თუ იცით და თუ გაქვთ ინფორმაცია, რა დოზით არის ინფორმირებული კოალიციის ერთ-ერთი დამფუძნებელი და მთავარი პერსონა დღემდე ბიძინა ივანიშვილი პროცესის შესახებ და როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, მას აქვს ყოველ შემთხვევაში ჰქონდა აქტიური ურთიერთობა დავით უსუფაშვილთან. Რა პოზიცია აქვს მას? Ბიძინა ივანიშვილთან ურთიერთობა სხვადასხვა რესპუბლიკებს სხვადასხვა დოზით გვაქვს. Მეც მაქვს ეს ურთიერთობები, თუმცა ეს ურთიერთობები არ არის აიმე პოლიტიკური პროცესის ინტენსიური ტიპის ურთიერთობები. უპირველეს ყოვლისა ბიძინა ივანიშვილი არის პარტია ქართული ოცნების ფაქტობრივი ლიდერი. Ამიტომ ბიძინა ივანიშვილი ალბათ არის ინფორმირებული პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილის მხრიდანაც რა ხდება პარტია ქართულ ოცნებაში. Ამიტომ მეც ყველაფერს გიპასუხებ. დიდი მადლობა დავით ბერძენიშვილს, რომელიც პასუხობდა რუიანის შეკითხვებს. ჩვენ ახლა რეკლამის დრო გვაქვს.